გამარჯობათ ყველას, აი შეხედე ბავშვთა პარკი. ყურადღებას არავინ არ აქცევს, როგორი დაქცეული ქვეყანაა ისეთი. ყველაფერი დანგრეული, დამსხვრეული, არავინ არც მიხედვას აპირებს, არც არაფერს, შეხედეთ. და რა კაი ადგილია და რამდენი რაღაცის გაკეთება შეიძლება ლამაზად, მშვენივრად და ბავშვმა რო გაერთოს ამ ადგილას. რამხელა ტერიტორია, რო ჩვენ ხო ჩვენთან აქ არაფერი არ მუშაობს, არავინ არაფერი ყურადღებას არ აქცევს. შეხედეთ როგორი დანგრეულია. ეტყობა რაც კომუნისტების მერე დაიმსხვრა, იმის მერე აქ არავის არაფერი არ გაუკეთებია. არც შევარდნაძეს, არც მიშას და არც ამებს. სულ ყველას ფეხებზე კიდია. და რა კაი ადგილია. აი ბავშვების პარკის გასაკეთებლად რამხელა დიდი ტერიტორია და რა კაი რაღაცი მოწყობა შეიძლება.